ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ამით ჩვენ უფრო დავიხვეწებით და უფრო მეტ წარმატებას მივახწევთ. ამ ჩემპიონატში ჩვენი ბორჯომის ახალგაზრდა გუნდიც იყო ჩართული, რომელმაც მოიპოვეს პირველი ადგილი, გაიმარჯვეს და დღეს იყო ბავშვების დაჯილდოება, რომელიც ბორჯომის მუნიციპალიტეტმა დააჯილდოვა ეს ბავშვები სიგელებით, თასებით, მედლებით და საჩუქარგით გაუკეთდა ამ ბავშვებს ორდღიანი ექსკურსია თვითონ საიტაც მოინდოვებით. და მადლობა მინდა გადაუხატო ამ ბავშვებს, ამ ლამაზ მომავალ თაობას და კიდევ და კიდევ წარმატება მინდა უსურვოთ. თამაში მოვიგეთ 6-1, მაყოფილი ვარ ბავშვებს, რომლებიც თავი დადეს.